რასერჩი ქვეყანას პრეზიდენტის თქმით ივანიშვილს დებატების დროს ამ კითხვით მიმართავდა. შედგება თუ არა არჩევნებამდე ცოტა ხნით ადრე სალომე ზურაბიშვილსა და ოლიგარქს შორის დისკუსია. პრეზიდენტი ანტიდემოკრატიულ ნაბიჯებზე პასუხისმგებლობას სწორედ ოცნების საპატიო თავმჯდომარეს აკისრებს და განმარტებებსაც მისგან ითხოვს. თემაზე პირველი გამოხმაურებებით გიორგი კიკაბიძე უერთდება ფორმულას ეთერს. Ях პირველი შეფასებები უკვე გაკეთდა ქართულ ოცნებაში და ბუნებრივია რეაქცია როგორც მოსაოდნელი იყო არის ნეგატიური. ოლიგარქის გუნდის წევრებს მიაჩნიათ რომ სალომე ზურაბიშვილი არასერიოზული პოლიტიკოსია და მას ივანიშვილთან დებატების შანსი არ გააჩნია. მართველი გუნდის წევრები ასევე აცხადებენ რომ ივანიშვილი არა იმ კალიბრის პოლიტიკოსი რომელმაც დრო ზურაბიშვილთან დებატებისთვის უნდა დახარჯოს. მათივე თქმით პრეზიდენტი ვერ გაუწევს რეალურ წინააღმდეგობას მათი პარტიის საპატიო თავმჯდომარეს. სწორედ ამიტომ მიაჩნიათ რომ დებატებში მოწვევა უბრალოდ პოლიტიკური ქულების დაწერას ემსახურება და საკითხი მეტ კომენტარს არ საჭიროებს. მე ვფიქრობ, რომ ინიციატივა პარტიის ქართული ოცნების საპატიო თავმჯდომარესთან და დამფუძნებელთან დებატის გამართვასთან დაკავშირებით ცოტა არასერიოზულად გამოიყურება, გულისხმობთ რომ გითხრათ. მე მგონია მას თვითონაც ხდება და მაგალითად მე მგონია რომ ვინმე თუ გაუმეორებს კითხვას მაგალითად კლავაც მზად არის თუ არა რომ ამ ეს დებატი მოითხოვოს მე მგონი შეიძლება რომ შეცვალოს ეს გადაწყვეტილება იმიტომ რომ რეალურად არ შანსი გააჩნია რაიმე დებატის მე მგონია რომ კალიბრის გათვალისწინებითაც მე მგონია რომ აი და მაინც სერიოზულად აღსაქმელი ეს განცხადება არ უნდა იყოს მაგრამ ყველაზე მეტად საყურადღებო და ნიშანდობლივი რაც ყველაფრიდან აქედან ჩანს ეს არის როდესაც ქვეყნის მოქმედი პრეზიდენტი რომელსაც ფიცი აქვს დადებული რომ ის პოლიტიკურ პროცესებზე მაყლა უნდა იდგეს ის გამოდის ინიციატივით რომ დებატებში დაუპირისპირდეს მართველი პარტიის საპატიო თავმჯდომარეს. მე მგონია რომ ეს მის მხრიდან დაშვებული დიდი შეცდომა იყო რომელიც არის რა თქმა უნდა საკუთარი მოვალეობებისადმი არასწორი დამოკიდებულება. საუბრი ზურაბიშვილის პოლიტიკაში ნაკლებად ერგო ეს ჩვენთვის და საზოგადოებისთვის არახალია. მე მას მოუწოდებდი რომ კარგად დააკვირდეს ოლიმპიადას და ის მიხვდება რომ ზედაბალი წონები არასოდეს ეკინებიან ზემაღალ წონებს ეს უბრალოდ აკრძალული არის ოლიმპიადის თამაშის წესებით და ანალოგიურად ხდება პოლიტიკაშიც ზედაბალი რეიტინგის და წონის მქონე პოლიტიკოსი ვერასოდეს ვერც გამოიწვევს და არ შედგება ასეთ ტიპის დებატები ძალიან გავლენიან ავტორიტეტულ პოლიტიკოსთან და საზოგადო მოღვაწესთან როგორც არის ბიძინა ივანიშვილი რაზე უნდა ესაუბროს ის მას ადამიანს რომელიც არის მშვიდობის გარანტი რომელსაც აქვს მართლაც უდიდესი ნდობა როგორც მის მხარდამჭერებში ის ზოგადად ქართულ საზოგადოებაში განსხვავებით სალომე ზურაბიშვილისგან რომელმაც მისი საპრეზიდენტო კარიერა დაიწყო ისეთი განცხადებებით როგორც იყო რომ საქართველომ დაიწყო რუსეთთან დაუგებარი განცხადებები რელიგიური მიმართულები და ასევე და ასევე და შესაბამისად ეს იქნებოდა აბსოლუტურად ძალიან დეჩავის ანახაობა და არაადეკვატური რა თქმა უნდა. სალომე ზურაბიშვილის პრესკონფერენციიდან რამდენიმე მნიშვნელოვანი დეტალი და განცხადებაა გამოსაყოფი მათ შორის ტექნიკურ მთავრობაზე. პრეზიდენტი ფიქრობს, რომ 26 ოქტომბრის არჩევნებამდე მოქალაქეებმა უნდა იცოდნენ ტექნიკური მთავრობის შემადგენლობის შესახებ. როგორც თავად თქვა, ამ საკითხზე პარტიები ჩამოყალიბებულები არ არიან და ჯერ კიდევ ფიქრის რეჟიმში იმყოფებიან. ის დარწმუნებულია, რომ ოპოზიციური პარტიები ერთ პრემიერობის კანდიდატზე შეთანხმებას ვერ შეძლებენ, ამიტომ მიაჩნია რომ მომავალი პრემიერ ის მეტაური უპარტიო უნდა იყოს. ქართული ქარტია, რომელსაც ხელს პროდასალური პარტიების უმრავლესობა აწერს, გულისხმობს არჩევნების შემდგომ მთელ რიგ რეფორმებს ევროკავშირთან დაახლოების მიზნით. ამ რეფორმებზე კი პასუხისგებლობა უნდა აიღოს ერთწლიანმა ტექნიკურმა მთავრობამ, რომელსაც პარლამენტის ახალი შემადგენლობა სალომე ზურაბიშვილთან შეთანხმებით დააკომპლექტებს. ამ საკითხზე და ასევე დებატებში ივანიშვილის გამოწვევაზე ჩვენ კომენტარი ოპოზიციონერ პოლიტიკოსებს თხოვეთ. სალომე ზურაბიშვილმა ბევრი ილაპარაკა იმ უნდობლობაზე, რაც სუფევს საზოგადოებაში და განსაკუთრებით პოლიტიკურ პარტიებთან მიმართებაში. ჩემი აზრით, პოლიტიკურმა პარტიებმა ერთი რამ აჩვენეს ცხადად, რომ მათ შეუძლიათ გამსხვილება, გაერთიანება იმისათვის, რომ საქართველოს ამომრჩევლის მოთხოვნა შეასრულონ და არ ამგონია, რომ საქართველოს ოპოზიციურ სპექტრს გაუჭირდეს კრიტიკულ მომენტში, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვან საკითხებზე შეთანხმება. მაგრამ ერთის მხრივ საუბარი იმაზე, რომ ნდობა არ არსებობს პოლიტიკური პარტიების მიმართ, ეს ნდობა უნდა აღადგინოთ, მაგრამ მეორეს მხრივ საუბარი იმაზე, რომ პოლიტიკური პარტიები ვერ შეთანხმდებიან პრემიერობის კანდიდატზე,
გონერო თავად ამ პროცესის მიმართ უნდობლობის გაჩენის საფუძველი შეიძლება გახდეს. რა თქმა უნდა, საინტერესოა პრეზიდენტის პოზიციები ამასთან დაკავშირებით, მაგრამ მე ერთ რამეში ვარ დარწმუნებული. ოპოზიციური სპექტრი ნამდვილად შეძლებს კონსენსუსის მიღწევას გამარჯვების შემდეგ. დაახლა მთავარია, რომ არჩევნებში გავემარჯვოთ. ეს არის განცხადება, რომელიც მან გააკეთა, თუმცა ხომ ვიცით, რომ ბიძინა ივანიშვილი არავის დებატებში არ უჯდება და პასუხებს ბიძინა ივანიშვილი ყველას არჩევნების მერე გასცემს. ახლა ის კომფორტულ მდგომარეობაში. ჯერ კიდევ როდის იყო, როდესაც ჩვენმა გუნდის ლიდერმა მოუწოდა ივანიშვილს საჯარო დებატებისგან, იმიტომ რომ მისი მხრიდან ძალიან ბევრი ცრუბრალდება და ტალახის ცრუბა მოვისმინეთ გიორგი გახარიას მისამართით, მაგრამ ვიცით, რომ ივანიშვილის დუმს მას შემდეგ ის არ არის იმ მდგომარეობაში, რომ ზოგადად ესე ვთქვათ, კონდეს იმისი შესაძლებლობა, რომ საჯაროდ კითხვებზე პასუხი გასცეს. ამიტომ მოლოდინი, რომ ის რაღაც სატელევიზიო დებატს დათანხმდება, მის მოლოდინი არ მაქვს. ჩვენ ვერ ვიქნებით დროებითი პარლამენტის და დროებითი მთავრობის პროექტის ნაწილი და ეს იყო რის გამოც ჩვენმა გუნდმა ხელი არ მოაწერა ამ ქარტიას. ამაზე უნდა იზრუნონ იმ პარტიებმა, აი ამ ვალდებულების შესრულებაზე უნდა იზრუნონ იმ პარტიებმა, რომელმაც ხელი მოაწერეს დოკუმენტს და მათ შორის აიღეს ვალდებულება, რომ დროებითი პარლამენტის და დროებითი მთავრობას უზრუნველყოფენ. ყველა ვინც ამ ქარტიას უჭერს მხარს და ვინც არის ამ ქარტიის ხელმომწერი, ბუნებრივია აღიქმება როგორც მომავალი საპარლამენტო უმრავლესობა, რომელმაც უნდა გამოიყვანოს ქვეყანა ამ კრიზისიდან და რუსული გავლენებისგან. რაც შეეხება პრეზიდენტის შეთავაზებას და გამოწვევას, რომელიც ძალიან დროული იყო ბიძინა ივანიშვილის მიმართ, იმიტომ რომ ვინ თუ არა თავად ბიძინა ივანიშვილის მიმართ არსებობს სწორედ ამ პასუხების მიღების მოლოდინი მოქალაქეებისთვის. ვერამის ხოლმე გასცემს ამ კითხვებზე პასუხს. პრეზიდენტი იყო ღია, ძალიან კაფიო, პირდაპირი და სხვა შორის მაგალითი აჩვენა სახელმწიფოებრივი აზროვნების, როგორც სახელმწიფოს მეთაურობა. იმიტომ რომ ამ კითხვებში ერთდება პასუხების გაცემა. ეს იყო ძალიან კორექტულად დასმული, მაგრამ ძალიან პირდაპირ და პრინციპულად დასმული კითხვები. სახელმწიფოს პასუხისგებელი თანამდებობის პირები იქცევიან სწორედ ამგვარად, ელაპარაკებიან ხალხს პირდაპირ, ღიად და არა კულისებიდან. და კიდევ ერთი მთავარი გზავნილი, რომელიც სალომე ზურაბიშვილს ჰქონდა, ეს უშუალოდ არჩევნებს ეხება. მან წინა საარჩევნოდ ოპოზიციური პარტიების გაერთიანების მნიშვნელობაზე ელაპარაკა და თქვა, რომ ყველას უნდა დაეხმაროს ხმების დაცვაში. მან პატარა პარტიების გაერთიანებებში შესვლაზეც ისაუბრა და თქვა, რომ მთავარი მიზანია იმ 5%-ს ქვემოთ პარტიების ხმები არ დაიკარგოს და ეს ხმები ქართული ოსნების ყულაბაში საბოლოო ჯამში არ აისახოს და არ აღმოჩნდეს.